გიორგი შაქარაშვილის საქმე, როგორც ჩანს, ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში და მოსახლეობის ცნობიერებაში კიდევ ერთ ბუნდოვან ისტორია ჩაიწერება. საქმე არაა ტრაგედიის დეტალებში, არამედ იმაში, თუ როგორ რეაგირებს მსგავს შემთხვევებზე სახელმწიფო. ორ კვირაზე მეტია შაქარაშვილების ოჯახი ახალ რეალობასთან ცხოვრებას სწავლობს. ამ ტრაგედიით იწყება და მთავრდება ყველა საინფორმაციო გამოშვება. ბავშვის სიკვდილს განვიხილავთ ოჯახებში, სამსახურში და ამ ტკივილს ერთმანეთისთვის უცნობი ადამიანები უზიარებთ. რას აკეთებს პროკურატურა? დღემდე ჩვენ არ გვინახავს პასუხისმგებელი პირი, რომელიც ამ საქმეზე საზოგადოების მაღალი ინტერესის გათვალისწინებით ჩვენს ინტერესს დააკმაყოფილებდა. მთავარ საგამოძიებო ორგანოს თითქოს არ სურს ამ საქმესთან ასოცირდებოდეს და საკუთარ იმიჯს უფრთხილდება. ტრაგედიიდან დღემდე კითხვები უფრო მეტია ვიდრე პასუხები. ჩვენებებში, ვიდეო თვალის ჩანაწერებში თუ მათ მიღმა გაბნეულ დეტალებზე დაყრდნობით, ჩვენ სრული სურათის აღდგენა ვცადეთ. აღმოჩნდა, რომ წინააღმდეგობები უფრო თვალშისაცემია ვიდრე დამთხოვები. ვისაც გსურთ წინასწარი განწყობების გარეშე გავიაზროთ და წარმოვიდგინოთ მომხდარის სურათი. ასევე გავიგოთ სად ჭარბობს თეთრი ლაქები და რა არ ვიცით ახალგაზრდა ფეხბურთელის სიკვდილის შესახებ, უყურეთ ფეხბურთელის სიკვდილის დროებისეულ ისტორიას. არა გვისპირა თავსატეხის ამოხსნა ჩვენმა ჟურნალისტებმა ლევან ტაბიძემ და გიორგი მიქელაძემ სცადეს. აჩუქო სიცოცხლე. იზრუნო მის განვითარებაზე, განათლებაზე და მომავალზე. 19 წელი იცხოვრო მისთვის და ერთ ჩვეულებრივ დღეს სახლიდან გააცილო წვეულებაზე. 4 დღე გქონდეს იმედი, რომ დაკარგული გამოჩნდება. გამოჩნდება და თან ცოცხალი. საბედისწერო წვეულებიდან 17 დღე გავიდა, თუმცა რაც დრო გადის, პასუხებზე უფრო მეტი შეკითხვა ჩნდება. ორ კვირაზე მეტია ბოლო დროის ყველაზე გახმაურებულ საქმეზე საზოგადოებას აინტერესებს, როგორ გარდაიცვალა 19 წლის ფეხბურთელი. უბედური შემთხვევა, გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსმობა თუ განზრახ მკვლელობა. ვერსია ბევრია, სურათი ბუნდოვანი, საქმის მასალები კი დამაბნეველი. ამ გაურკვევლობას კიდევ უფრო ამძაფრებს გამოძიების მხრიდან დაგვიანებული პასუხები. რაც შესაძლოა ერთის მხრივ სამოხელეო გადაცდომას უკავშირდებოდეს, ან კიდევ უფრო უარესი, დანაშაულის განზრახ დამალვა. ჩნდება კითხვები, არია თუ არა ვინმემ შეგნებულად კვალი, როგორ მოხდა 19 წლის მოზარდის ჩანთა მდინარე არაგვის ხიდის ბურჯზე, რატომ არ მოახდინა გამოძახებულმა საპატრულო ეკიპაჟმა კანონით გათვალისწინებული რეაგირება და რატომ არ დაინტერესდნენ ადგილზე მისული სამართალდამცველები მომხდარის დეტალებით. ვინ იხდნენ შკოდის მარკის ავტომობილში, პატრულ ინსპექტორები თუ უფრო მაღალი რანგის სხვა დეპარტამენტის წარმომადგენლები. თუმცა მანამდე გავყვეთ ქრონოლოგიას. ყველაფერი 18 ივნის დაახლოებით 23 საათზე მცხეთის მახლობლად ნარეკვავის დასახლებაში ერთ-ერთ აგარაკზე დაბადების დღის წვეულებაზე ურთიერთ შელაპარაკებით დაიწყო, რაც ორი სხვადასხვა უბრის და სხვადასხვა სამეგობრო წრეს შორის ფიზიკური დაპირისპირებით დამთავრდა. თუმცა საქმის მასალებით გიორგი შაქარაშვილს ამ ინციდენტში მონაწილეობა არ მიუღია. პერიმეტრის კამერებიდან ირკვევა, რომ 19 წლის ფეხბურთელი დაპირისპირებული მხარეების დამშვიდებას და გაშველებას ცდილობს. ინციდენტის გამო წვეულება იშლება. სტუმრების ნაწილი, მათ შორის იუბილარის ლისე, ერთ-ერთი მეგობრის აგარაკზე წასვლას გეგმავს. ლისე წასვლას აპირებს გიორგი შაქარაშვილიც. დაბადების დღეზე მომხდარ დაპირისპირებაში მონაწილე და დაშავებული ნახალავკელები კი მერსედესის და ტოიოტას მარკის ავტომობილებით თბილისში, უბანში ბრუნდებიან. გიორგი შაქარაშვილი მეგობარ გურამ ამირხანაშვილთან და იაკობ ბრეგვაძესთან, ასევე დიჯეი კონსტანტინე ხიბრაძესთან, ვახტანგ ახვლედიანთან და გიორგი ქათამაძესთან ერთად ცენტრალურ მაგისტრალს კვეთენ და ტაქსის ან თბილისისკენ მიმავალი ავტომობილის გაჩერებას ცდილობენ და მაგისტრალს ფეხით მიუყვებიან. საქმის მასალებით ამ ხნის განმავლობაში მათ რამოდენიმე მეტრის მოშორებით უკან დაბადების დღეზე მყოფი ორი არასრულწლოვანი მოყვება. მალევე ისინი არაგვის ხიდს კვეთენ და როდესაც გზაზე არსებულ სამრეცხაოს უახლოვდებიან, მათ წინ ღია ფერის მერსედესის ავტომობილი ჩერდება. მანქანიდან 6 პირი გადმოდის. დაბადების დღეზე მყოფი გიგა ტატიაშვილი, თენგიზ ბარბაკაძე, ირაკლი მულაძე, ორი არასრულწლოვანი და თბილისიდან წამოყვანილი მორაგბე ნიკოლოზ ჟვანია.
ავტომობილის გაჩერებისთანავე ნიკაჟვანია რკინის ხელკეთს ურტყამს დიჯეი კონსტანტინე ღიბრაძეს. მანქანის ყველა მგზავრი ერთვება ჩხუბში, გარდა მძღოლი ტატიაშვილისა. მალე ადგილზე მურბის და ასევე ჩხუბში ერთვებიან შორი ახლოს მყოფი ის ორი არასრულწლოვანიც, რომლებიც წვეულებიდან მოყვებოდნენ შაქარაშვილს და მის თანხლებ 5 პირს. მიყენებული დაზიანებების გამო გონს კარგავს გიორგი ქათამაძე. შედარებით მცირე დაზიანებებს იღებს ვახტანგ ახვლედიანი. დიჯეი კონსტანტინე ღიბრაძე კი მაგისტრალზე გარბის, ავტომობილს გზას უღბავს და თბილისში მიდის. გიორგი შაქარაშვილი და მისი კლასელი გურამ ამირხანაშვილი დასავლეთის მიმართულებით გარბიან და მიმალვას ახერხებენ. ფოტოგრაფი იაკობ ბრეგვაძე კი იქვე გზის პირას მშენებარე შენობაში შედის და იმალება. მალევე მერსედესის ყველა მგზავრი, მათ შორის ის ორი არასრულწლოვანი, რომელიც შაქარაშვილს მიყვებოდა, ტატიაშვილის ავტომობილში ხდებიან და ადგილს ტოვებენ. ეგრეთ წოდებული მერსედესის ეპიზოდი და ფიზიკური ანგარიშწორება 2 წუთნახევარი გაგრძელდა, თუმცა ეს დრო საკმარისია, რომ ქათამაძე ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. ავტომობილის წასვლის შემდეგ ადგილზე ბრუნდებიან გიორგი შაქარაშვილი, გურამ ამირხანაშვილი და ვახტანგ ახვლედიანი, რომლებიც სასტიკად ნაცემდა უკვე გონზე მოსულ მიწაზე მჯდომ გიორგი ქათამაძის წამოყენებას და დახმარებას ცდილობენ. პირველი ინციდენტის დასრულებიდან ზუსტად 5 წუთში ჩერდება Toyota-ს მარკის ავტომობილი. გაჩერებისთანავე იღება 4-ვე კარი და ავტომობილიდან გადმოდის 6 პიროვნება. ავტომობილის მფლობელი ვახტანგ ჩიქოვანი, რომელიც დაბადების დღის წვეულებაზე სცემეს და თავი გაუტეხეს. თბილისიდან წამოყვანილი მისი უბნელები და მორაგბეები ვასილ მახარაძე და არშილ გაგნიძე, ასევე ნიკოლოზ რევაზიშვილი და დაბადების დღეზე მყოფი კიდევ 2 არასრულწლოვანი. ეგრეთ წოდებული მერსედესის ეპიზოდიდან გამომდინარე შაქარაშვილი, მისი მეგობარი გურამ ამირხანაშვილი, ნაცემი გიორგი ქათამაძე და ვახტანგ ახვლედიანი მეორე ავტომობილის მგზავრებს საფრთხით აღიქვამენ და მაგისტრალზე მოძრაობის საპირისპირო მხარეს დასავლეთის მიმართულებით გარბიან. ქუჩაში დამონტაჟებული ვიდეოკამერა დევნის ამსახველ კადრებს ვეღარ აფიქსირებს. თუმცა შემდეგ განვითარებულ მოვლენებს ჩვენებაში იხსენებს Toyota-ს ერთ-ერთი არასრულწლოვანი მგზავრი, რომელიც შაქარაშვილს, ამირხანაშვილს, ახვლედიანს და ქათამაძეს დაედევნა. ჩვენს დანახვაზე ზემოთხსენებული ბიჭები გაიქცნენ ჩვენგან, ხოლო ჩვენ გავეკიდეთ. გაკიდებისას ჩემი მეგობრები აღნიშნულ ბიჭებს ეძახდნენ, რათა გაჩერებულიყვნენ, თან აგინებდნენ და ლანძღავდნენ. წინ მორბოდით მე და აქ უკან მოყვებოდნენ დანარჩენებიც, მაგრამ ჩვენ ვერ დავეწიეთ, რომ დავწეოდით, ვცემდით კიდეც. სირბილის დროს 4-ვე პიროვნებამ გადაჭრა გზა, გადავიდნენ ავტობანის გასაყარდულში. საიდანაც უკვე მეორე საავტომობილო გზაზე დავინახე გარბოდა უკვე 3 პიროვნება, ხოლო 1 პიროვნება საით წავიდა ვერ დავინახე. ის ერთი პიროვნება, რომელიც არასრულწლოვანმა ჩვენების მიხედვით ვეღარ დაინახა, ნაცემი გიორგი ქათამაძეა. მან დამალვა გზის სავალ ნაწილს შორის არსებულ ნარგავებში შეცდა. საქმის მასალებით გურამ ამირხანაშვილი ამ შენობის უკან იმალება. ვახტანგ ახვლედიანი ხიდის ფერს მოსატრიალებელ ასფალტირებულ გზას ჩაუყვა და მარცხენა მხარეს ბუჩქებში დაიმალა. გიორგი შაქარაშვილი კი ხიდის ქვეშ გარბის. სწორედ აქ იკარგება მისი კვალი. მე სანამ ჩავუხვევდი ბუჩქებისკენ, დავინახე, რომ ჩემს წინ მირბოდა გიორგი შაქარაშვილი. და მე რომ ჩავუხვიე ბუჩქებისკენ, ისინი ვინც მოგდევდნენ, გაეკიდნენ შაქარაშვილს. ეს არის ვახტანგ ახვლედიანის პირველი ჩვენება, სადაც ის ამბობს, რომ შაქარაშვილს მისდევდნენ, თუმცა 4 დღის შემდეგ განმეორებითი დაკითხვისას ახვლედიანი იგივე ეპიზოდს განსხვავებულად იხსენებს. მეორე ჩვენებაში აღარ ფიგურირებენ გიორგი შაქარაშვილის მდევრები და პირველი ჩვენებისგან განსხვავებით შაქარაშვილს ის მხოლოდ ხიდზე გადმოხვევის მომენტში ამჩნევს. გიორგი შაქარაშვილი ბოლოს დავინახე ხიდზე გადმოხვევის მომენტში. იგი ისევ გზაზე გარბოდა ხიდთან. მე გიორგიმდე გადმოვუხვიე მარჯვენა მხარეს. ამის შემდეგ მე არც გიორგი შაქარაშვილი და არც გური აღარ მინახავს. საქმის მასალების მიხედვით ვახტანგ ახვლედიანი გურის, ანუ გურამ ამირხანაშვილის ბოლო გაქცევის შემდეგ მართლაც ვერ დაინახავდა, რადგან ის მდევრებმა ერთსართულიანი შენობის მიმდებარედ იპოვეს და საქმის მასალების მიხედვით Toyota-ს მარკის ავტომობილით მისი ნების საწინააღმდეგოდ მე-7 მგზავრად თბილისში წამოიყვანეს და დიდუბის მეტროსთან ჩამოსვეს. თუმცა არც ერთი ჩვენებიდან არ დგინდება ამ ხნის განმავლობაში რა სახის კომუნიკაცია შედგა მათ შორის. ისევ 112 და საქმის ერთ-ერთი მთავარი კითხვა. ფოტოგრაფის მიერ 112-ში განხორციელებული ზარის შემდეგ ადგილზე მისული სამართალდამცავების ქცევა. გავიხსენოთ ფოტოგრაფი იაკობ ბრეგვაძე, რომელიც მერსედესის მარკის ავტომობილის გამოჩენის და ფიზიკური ანგარიშწორების დაწყებისას ავტომაგისტრალზე მდებარე სამრეცხაოსთან. შენებარემ შენობას აფარებს თავს. ფოტოგრაფის ჩვენებიდან ირკვევა, რომ მან დარეკა 112-ში და ინფორმაცია მიაწოდა მაგისტრალზე მომხდარი ფიზიკური ძალადობის შესახებ. თუმცა სამართალდამცველების მოსვლის დროს, ანუ პირველი დაპირისპირებიდან დაახლოებით 30 წუთის შემდეგ, ბრეგვაძემ როგორც ის თავის ჩვენებაში აღნიშნავს, პატრულს უთხრა, რომ კონფლიქტმა ჩაიარა.
დავრეკე 112-ში და უთხარი აღნიშნული ფაქტის შესახებ და ვთხოვე დახმარება. რის შემდეგაც მალევე მოვიდა შკოდის მარკის ავტომობილით საპატრულო ეკიპაჟი, რომლებსაც განმუმარტე რომ არაფერი ხდებოდა, ჩაიარა კონფლიქტმა და თუ შეძლებდნენ წავეყვანეთ თბილისის მიმართულებით. ვინაიდან ვერ ვახერხებდი სახლში დასვლას, რის შემდეგაც საპატრულო ეკიპაჟმა წამიყვანა ქალაქ თბილისის მიმართულებით. და ისევ უპასუხო კითხვები, რატომ არ დაინტერესდნენ სამართალდამცველები, რატომ იმალებოდა ბრეგვაძე მშენებარე შენობაში, როგორ მოხდა ის ცენტრალურ მაგისტრალზე ღამის საათებში, რატომ არ კითხეს, ან კითხეს თუ არა საერთოდ ფოტოგრაფს, რა გახდა გადაუდებელი დახმარების ცენტრში მის მიერ განხორციელებული ზარის გაუქმების მიზეზი, ან სად წავიდნენ მისი თქმით აღნიშნულ ფაქტში მონაწილე პირები. ესაუბრა თუ არა ფოტოგრაფი სამართალდამცველებს მის მიერ დანახულ ფაქტზე, რომელზედაც ის პირველ ჩვენებაში ყვება. ჩვენს წინ გაჩერდა Mercedes-ის მარკის ავტომანქანა, რომლის სახელმწიფო ნომერი და ფერი არ დამინახავს, საიდანაც გადმოვიდა დაახლოებით 4-5 ბიჭი. რა დროსაც მოსვლიდნენ ის ორი ბიჭი, რომლებიც შორი ახლოს მოკვდებდნენ. ავტომანქანიდან გადმოსულ ერთ ბიჭს ხელში ეჭირა რკინის ჯოხი, ხოლო მეორემ მასთან ერთად მყოფმა აიღო მიწიდან ქვა. ამის დანახვაზე შემეშინდა და გავიქეცი გზის მარჯვენა მხარეს, მშენებარე შენობისკენ. საზოგადოებას ამ დრომდე არ აქვს ამ კითხვებზე პასუხი. საზოგადოებამ ამ დრომდე არ იცის, რაზე ისაუბრეს მცხეთიდან თბილისამდე ფოტოგრაფმა და სამართალდამცველებმა. ამასთან ერთად კვლავ არაფერია ცნობილი ბრეგვაძესთან დაკავშირებულ გარემოებებსაც. საბედისწერო ღამეს ფოტოგრაფის და სამართალდამცველების კონტაქტის ირგვლივ არსებულ საკითხზე დამატებითი შეკითხვები მას შემდეგ გაჩნდა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა მოულოდნელად Facebook-ის საკუთარ გვერდზე განაცხადა, რომ ფოტოგრაფი იაკობ ბრეგვაძე მისი მამიდაშვილის შვილია. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ბრეგვაძეს დაზარალებულად მოიხსენებს და ამბობს, რომ მომხდარის შესახებ მან მხოლოდ 22 ივნისს ბრეგვაძის დედისგან გაიგო. ის ამბობს, რომ ამ საკითხზე სპეკულაციები არავის გამოუვა და დარწმუნებულია, რომ გამოძიება ყველა კითხვას გასცემს პასუხს. გამოძიებას ამ დრომდე არ გაუწია პასუხი, რა გახდა გიორგი შაქარაშვილის სიკვდილის მიზეზი. გამოძიებას ამ დრომდე არ გაუწია პასუხი, ვინ დადო ჩანთა მდინარე არაგვის ხიდის ბურთზე. სწორედ ჩანთის დეტალი შესაძლოა აჩენდეს ეჭვს, რომ ადგილი ჰქონდა კვალის არევას. საზოგადოებისთვის ახლა დანამდვილებით ის არის ცნობილი, რომ შაქარაშვილმა ცურვა არ იცოდა და წყლის შიში ჰქონდა. არაერთი ჟურნალისტის მიერ არაგვის ხევში ჩასასვლელის დათვალიერების შემდეგ ყველა თანხმდება, რომ ამ გზის გავლა თუნდაც გაქცეული ადამიანის მიერ ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. გავაკეთოთ დაშვება, რომ გიორგი შაქარაშვილს ამ ციცაბო ხევში ჩასვლისას ფეხი დაუწდა და დაკორდა. ამ შემთხვევაშიც კი წარმოუდგენელია მდინარეში ჩავარდნილიყო. თუ იმას დაუშვებთ, რომ შაქარაშვილი გაქცევის მიზნით მდინარეში მაინც შევიდა, ადგილმდებარეობის გათვალისწინებით მას არაგვის შესვლის გარეშეც შეეძლო რამოდენიმე ადგილას დამალვა. თუ რა თქმა უნდა, ყველაზე უარეს სცენარს არ დაუშვებთ, რომ ის უკვე გარდაცვლილი ჩააგდეს წყალში. შაქარაშვილის საქმის ირგვლივ არსებულმა ბუნდოვანებამ საზოგადოებას ხორავას ქუჩაზე დატრიალებული ტრაგედია გაახსენა. საქმე, რომელშიც ბევრისთვის ახლაც პასუხგაუცემელი კითხვებია. საქმე, რომელზედაც საგამოძიებო კომისიამ დაადგინა, რომ თავიდანვე ადგილი ჰქონდა არასწორ გამოძიებას, მტკიცებულებების გაქრობას, სამოხელეო დანაშაულს და დაინტერესებული გარე პირების ჩარევას. კითხვები კვლავ პასუხგაუცემელია, ვერსია მრავალი. ახლა ყველა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნას ელოდება, რომელმაც უნდა დაადგინოს გიორგი შაქარაშვილის ცხედარზე აღმოჩენილი დაზიანებები, სიცოცხლეში იყო მიყენებული თუ არა. მაგრამ მანამდე ჩვენ ყველა ერთად ალბათ იმაზე უნდა დავფიქრდეთ, რატომ არავინ არ გამოიძახა სამართალდამცველები დაბადების დღეზე დაწყებული დაპირისპირების დროს. ან მაშინ, როდესაც ათეულობით ავტომობილმა ჩაიარა მაგისტრალზე და იმ ფაქტს შეესწრო, როდესაც 8 კაცი გიორგი ქათამაძეს სასტიკად უსწორდებოდა. იქნებ იმიტომ, რომ აი ამ შენობაში მომუშავე ადამიანების არ გვჯერა. ან და იმიტომ, რომ არ გვგონია, რომ ჩვენ მსგავსი რამ შეგვემთხვევა.